მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო. Taros arhis umrebo, taros arhis gamomzerebo. Tkveni mqopebit taros arxze, romzeats mimdinareobs saġaro gašla, taros saġaro gašla. Dges minda shemoktavazot taros gašla aset temaze. Sami kartis saidumlo, sami kartis informatsia. Ra saidumlo aqvs, ra informatsia aqvs tkventan mimartebashi. Ra informatsias da ra saidumlos inakhavs taro tkventvis. Gaišleba rogorc chovlebrivi კლასიკური ტარო, კლასიკური კარტი, ასევე ტაროს დასტა, შავი და წითელი და შავი ბრილიანტები. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. Შეიძლება იმდენად მნიშვნელოვანი აღმოჩნდეს ეს აღნიშნული ინფორმაცია, რომ აი გაგახსენდებათ, აი ტაროში რომ ამოვიდაო. Აბა ვნახოთ. Სამი კარტის საიდუმლო. Სამი კარტის საიდუმლო. Rat unda itzodet, tkven pirat urtiertobastan dakavshirebit, aba vnakhot. Rat unda itzodet, pirat urtiertobastan dakavshirebit. Shevekitkhot titel da shav brilliantebs. Chkarobs es karti, nakhet, es tkven khart. Magalganvitarebuli intellektualuri khalbatoni mizan dasakhuli adamiani, khshir shemtkhovashi dakhortsinebuli, magram gankhortsinebuli sheizleba igos. Aba vnakhot sami kartis informatsia. Ra informatsias phlobs tkventvis pirat urtiertobastan dakavshirebit nakhot. Pirat urtiertobastan dakavshirebit. Nakhet isetive rogorc tkven khart, ogot am pirovnebas ainteresebs upro finansuri sfero, finansuri sakitkhebi. Tkven upro sakmiani khart, am pirovnebas ki konkretulad finansebi ainteresebs. Principii შეიძლება ორივე ერთმანეთის ძალიან კარგად შეახსოთ, იმიტომ რომ ორივე სერიოზული ხართ. Აბა ვნახოთ თქვენი ურთიერთობა, რაც თქვენ უნდა იცოდეთ, როგორც გაგრძელდება ეს ურთიერთობა. Აი აქ ჩანს მესამე კარტი ამოვიდა. მესამე კარტი ამოვიდა. Da am ურთიერთობაში ცოტა არ იყოს იქნება დაბრკოლებები, ცოტა არ იყოს იქნება რაღაცა ბარიერები, გაუგებრობა, გაუგებრობა შეიძლება მესამე პირიც წამოიჭრას, მესამე პირი გამოჩდეს ქალბატონის სახით, ასე რომ არ არის თლათ ესეთი მსუბუქი ურთიერთობა, თუმცა თქვენ შორის კარგი გაგება არის, კარგი გაგება იქნება. Მესამე, აი ეს მესამე პირის გამოჩენა დაძაბავს თქვენს თქვენ ორ შორის ურთიერთობას. Ეს შეიძლება იყოს შეყვარებული მამაკაცის, ან შეიძლება იყოს დედა. Აქ ამოვიდა როგორც ასაკოვანი ადამიანი, ისე ახალგაზრდა ქალბატონიც. Რა უნდა იცოდეთ ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით? Რა უნდა იცოდეთ ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით? Ვნახოთ აბა სამი კარტის ინფორმაცია, სამი კარტის საიდუმლო ვნახოთ. Რა უნდა იცოდეთ ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით? Შევეკითხოთ აი ამ ჩვეულებრივ კარტს. Რა უნდა იცოდეს? Რა უნდა იცოდეთ ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით? ამოვიდა ისევ ის ვაჟი, ეს მამაკაცი. Unda იცოდეთ ის ჩემო კარგო რომ ამ ადამიანისთვის პრიორიტეტული არის უფრო ფინანსური მხარე, ფინანსური ინტერესი. Აი ნახეთ, ის აფასებს თქვენს საქმიან ბუნებას, საქმიან დამოკიდებულებას, სერიოზულ დამოკიდებულებას საქმის მიმართ აფასებს. Რამდენთაც მისთვის პრიორიტეტულია ასეთი მიდგომა ადამიანის რაღაც საქმის მიმართ. Მნიშვნელობას ანიჭებს. Რა შედეგს გამოიღებს, რა შედეგს გამოიღებს ეს ურთიერთობა? Აბა ვნახოთ თქვენ ცხოვრებაში, საით წაგიყვანთ ეს ურთიერთობა თქვენ? Ნახოთ როგორ ხედავს პერსპექტივებს ამ ურთიერთობის პერსპექტივას. Აბა ვნახოთ ამ ურთიერთობის პერსპექტივა. Ну, ყველაფერი წარიმართება ისე თქვენ შორის, რომ გარიგების სახე ექნება. Გარიგებს რაღაც თითქოს საქმიანი ურთიერთობაც გექნებათ. Შეიძლება ერთმანეთთან აი ამ მეგობრულმა და აი ამ რაღაც ახლო დამოკიდებულებამ გაზართოს თქვენი შემოსავალიც რომ იცოდეთ.
ერთმანეთს დაეხმაროთ საქმეში, ერთმანეთს დაეხმაროთ, მაგრამ ეს არ იქნება ერთ საქმეში თანამშრომლობა. Უბრალოდ რჩევების მიცემა იქნება. Თქვენ მოგცემთ ის რჩევას და თქვენ მას მისცემთ. Თქვენ გაუზიარებთ ერთმანეთს ცოდნას. Რა შეიძლება ჯანმრთელობას? Აბა ვნახოთ ჯანმრთელობა. Ჯანმრთელობა. Sami cartis informația, sami cartis sa idum, lugeam te luba sa ne dagav si repit un ahot. Fenir car casia ce hart, romantic mis, romantic utir tobis casia ce hart, ai amovita ce pare bulepe, amovita gulis carole, tkveni. Ce-a picrebulu pirovneba, da, amovida, ai es, ai tkveni seriozuli damuki de buleba, chance, tkveni seriozuli damuki de buleba, se pare uptan da gav și repit, că snove uptan da gav și repit. Șendec, raședec, scamo, i repit, tkveni, amotrebuli sakme. Mă ușor scuada scuă, șegi tuas, răz pro actualuria, răz ce text gămoi grab, cu niț amut grebuli săcme. Vina idan es eheba săcmes business cariera, amidom, șeu tualot taro, carte, te șevegi tuot, ai amas am dastas, romuzedat, aris gămosăculi dolari, așa tuat dolari. Ese gira ședex gamoigrebs tkveni sakmianoba, vomnahot tkveni mondomeba, finansuri nagadis gazrdastan dakavshirebit, aba vnahot tkveni mondomeba, finansuri nagadis gazrdastan dakavshirebit. Tkven chanhart ak finansebtan dakavshirebit, finansuri interesit gadasarevia, nakhet shekhedet su monetebi, su finansebi. Tkven amodihat am finansebtan dakavshirebt, ai sheliba itkvas rom prioritetul tău este scorba și aris finanțuri să gătește, finanțuri spera, dar romantiul oba mere. Când tu ești prioritetul, iar cariera, businessi, finanțele, samsahuri. Iți te gori samsahuri, romeriți ai măcțemt, gaizrdebit, profesionalul urat, gesmit, profesionalul urat, gaizrdebit. Șendec, თქვენი ფინანსური აი მაგალითად რაღაცა საბუთს ელოდებით, ხო? Აი ვნახოთ, აბა საბუთის აღება. Ბევრს აინტერესებს მაგალითად, ბევრს აინტერესებს რაღაც საქმიანი საბუთების აღება. Აბა ვნახოთ, სამი კარტი საიდუმლო. Როგორ ხედავს ეს სამი კარტი საბუთის აღებას? Საბუთის აღების პერსპექტივას. Ლაპარაკი არის, ავადმყოფურად დგახართ აი ამ საბუთთან დაკავშირებით. Saubaria, hutianis vave, vavi, ametapse, ametapse, ragazze, șeperheba, șeperheba, sabutan dacă și rebit. Abam nahot perspectiva, moma valși, igive sabutis agevis perspectiva, moma valși, igive sabutis agevis perspectiva, moma valși. Igive sabuti zahreba momovalci. Didi zali schmeva da gjerdebat chemo kargoda. Icit ra sheiliba usiamovnebatski mogividet. Imitom rom finansebi iharjeba, finansebi midis, ai am sagitdan dakavshirebit, arada shedegi, arada ar chans. Tkveni zali schmeva da ro itqven shemdevi khasiati chans. Da am shemtkhovashi tkven miigebt sabuts. Sabuts. Tkven imabjebt. Sabutis aghebastan dakavshirebt, ai ide meotkhe arkanis amovile da davadasture es informatsia, ai sabutis aghebastan dakavshirebt, es sabuti ese igi chauqris saputzels kidev upro meti finansuri shemodinebas, finansuri mdgomareobis gaumjobesebas. Apoi, în afară, dau un sfat, ideu, asetii, șegit, ha.
როგორ ხედავს თქვენ სპირად საკითხებს, სპირად ცხოვრებას, სპირად საკითხებს, სპირად გრძნობებს, როგორ ხედავს? Როგორ ხედავს ეს რა კარტია? Ეს არის აი აქ ჩანს პირველი თქვენი სურვილი, ეს არის ფინანსური მდგომარეობის გაუმჯობესება, თქვენი საქმის გაუმჯობესება. Ესე იგი, ყველგან ამოდის მეაბიც თქვენ ძალიან საქმიანი ქალბატონი ხატეთყობა და არ გაინტერესებს საერთოდ რომანტიკული ურთიერთობა. Აი ნახოთ, აი სულ გარიგება ფინანსებთან დაკავშირებით, გარიგება, გარიგება, გარიგება. Da bolos amovida gibatonat da bolos bolos bal e bolo planze gakt bolo planze gakt ai es siqvaruli tkveni daojakhebis perspektiva vnakhot aba sami kartis saidumlo uakhloves momavalshi tkveni daojakhebis saidisa tkveni daojakhebis informatsia aba vnakhot prognozi tkveni daojakhebis shesakheb თქვენი დაოჯახების შესახებ. Აი, არის აქ რაღაც, ჯერ რაღაცა საქმეები გაქვთ მოსაგვარებელი. Რაღაცა საქმეები და ამოვიდა კიდევაც თქვენი რაინდი, თქვენი გულთამპრობელი და აი ამოვიდა აი ასეთი ხუთიანის გულები და მინდა გითხრათ, რომ ეს არის ურთიერთობა, რომელიც ბოლომდე არ არის გარკვეული კიდევ. Რაღაც თქოს ურთიერთ შეცნობა ხდება, ურთიერთ გაცნობა ხდება, რაღაც ცოტაში გადაში კონფლიქტიც ხდება, გესმით? თქვენს არ გაქვთ მაინც და მაინც ტკბილი ხასიათი და მასაც. აბა ვნახოთ. იცით რა არის, აქ ჩანს კიდევ მე მგონი სხვა პიროვნება, უფრო ცოტა მეტი ასაკის. აი ამ პიროვნებას აქვს ნამდვილი გრძნობები თქვენს მიმართ, მაგრამ სამაგიეროდ ეს არ შეგეფერებათ თქვენ. Თქვენ საქმიანი ხართ, თქვენ არ დაუშვებთ ისეთ ძალიან სუბუქულ ურთიერთობას, როიტყვენ აი ინტიმურ მარტო ურთიერთობას არ დაუშვებთ და არა და ამ ადამიანს უნდა სწორედ ესეთი ურთიერთობა. Შემდეგ ეხლა ვნახოთ, აბა ვნახოთ, ესე იგი, რამდენად იღბლიანი ხართ. Თქვენ იღბალი როგორ ჩანს? Აი ამ სამ კარტში ვნახოთ, რომელ სამ კარტსაც ამოვიღებ. Მოდით ამოვიღოთ აი აქედან. აი აქედან ამოვიღოთ. თქვენი იღბლიანობა როგორ ხედავს კარტი თქვენს იღბლიანობას? თქვენს იღბლიანობას როგორ ხედავს? აბა ვნახოთ. Თქვენი იღბლიანობა კაცთან დაკავშირებით, არ ვიცი, კაცთან დაკავშირებით, მოკლედ თქვენ თვითონ მე მგონი ქმნით რაღაც ისეთ სიტუაციებს, სიტუაციას, რომ დიდხანს ვერ გასტანს ხოლმე ეს მამაკაცთან ეს რომანტიკული ურთიერთობა. Აბა ზოგადად ვნახოთ თქვენი იღბლიანობა. Მოდით ჩვენი ოქროსფერი დასტით შევეკითხოთ, მაინც იღბალზეა საუბარი. Თქვენი იღბლიანობა, აბა ნახოთ, შევეკითხოთ. თქვენს იღბლიანობას ზოგადად როგორ ხედავს თქვენს იღბლიანობას? თქვენს იღბლიანობას ხედავს ფინანსური მიმართულებით, აი ნახეთ. თქვენ ფინანსური მიმართულებით, პირად ურთიერთობაში იღბლიანობა ნაკლები გაქვთ. Ეს არის საჯარო გაშლა და მე მგონი ხვდებით საჯარო როგორ განსხვავდება პერსონალურისგან, ხო? Ეს არის ზოგადი გაშლა. ვიღაცაზე რეზონირდება, ვიღაცაზე არა. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა. კიდევ რა შეკითხვა დავსვათ, აბა რას ისურვებთ აბა თქვენ? Მისი ნაბიჯები, ხო? მოდით, მოდით ნახოთ აბა მისი ნაბიჯები. Სამი კარტის ინფორმაციით აბა მისი ნაბიჯები, ანუ დაგიბრუნდებათ თუ არა. ნახოთ აბა მის ნაბიჯებს როგორ ხედავს თქვენ ცხოვრებაში, თქვენთან დაბრუნებულს როგორ ხედავს, აბა ნახოთ. თუმცა ამისთვის აი ეს უნდა ავიღოთ, წითელი და შავი ბრილიანტები შეყვარებულთათვის ეს დასტა. ესე იგი მისი ნაბიჯები თქვენ
Kvenkena, povnahot misi navijebit kvenkena, povnahot. Ცხრიანი სხვავი, ყვავების ცხრიანი ამოვიდა. Კიდევ გეუბნებით წეღანაც ამოვიდა. Მაინცდამაინც თქვენ ბედი არ გწყალობთ პირად ურთიერთობაში. Ეს შეიძლება თქვენგან გამომდინარეა. Ან იცით რა არის, შეიძლება მესამე პირი ერეოდეს. Აი ნახეთ მესამე პირი. Მესამე პირი ერევა აი ამ ურთიერთობაში. Ეს რაღაც ძალიან ისეთი უახლოესი თვეების ან დღეების პროგნოზი, სამი კარტის ინფორმაცია. Სამი კარტის ინფორმაცია. Მინდა გითხრათ, რომ იცით რა არის, თქვენ იმდენად უფრო ბევრს ფიქრობთ ფინანსებზე, რომ თუნდაც გაიგოთ, რომ მას შეყვარებული ყავს, აი რაღაცნაირად თითქოს იგნორს გაუკეთებთ, რაღაცნაირად თითქოს კი მოიწენთ, მაგრამ გაატარებთ. გესმით? გაატარებთ. ზოგიერთებივით არ დაიდგუნებით, დეპრესიაში არ ჩავარდებით. Da, ასე შემდეგ, თქვენ ხართ საკმაოდ სერიოზული ქალბატონი და თქვენთვის არის მხოლოდ საქმე, საქმე და საქმე. Და ბოლოს შევეკითხოთ მოდით, სამი კარტი, რას გირჩევთ? Სამი კარტი. Რას გირჩევთ სამი კარტი? Სამი კარტის ინფორმაცია, სამი კარტის საიდუმლო, თქვენთვის რჩევა. Რა რჩევა აქვს თქვენთვის სამ კარტს? Რა რჩევა აქვს თქვენთვის სამ კარტს? Საუბარი არის აქვს, საუბარი არის აქ შეყვარებულზე. Და იცით რა არის, რას გირჩევთ ტარო? კარტი უფრო სწორად, რომ უფრო მეტად პოზიტიური და თბილი იყოთ, იცით? საწინააღმდეგო სქესის მამა, საწინააღმდეგო სქესთან. Უფრო მეტად თბილი, პოზიტიური და არ იყოთ კატეგორიული. Და იცით რა არის, მოусმინოთ. Შეგეძლოთ მისი აზრების გაზიარება, მისი აზრების პატივისცემა შეგეძლოთ და იმ წუთშივე ნუ დაახვედრებთ ხოლმე თქვენს საწინააღმდეგო აზრს. Დათმობით, მიტევებით, მოთმინებით, საერთოდ ზოგადად დიპლომატიური მიდგომით, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ბევრ რამეს მიაღწევთ. Და თქვენ შექმნით თქვენს ცხოვრებას, თქვენს პირად ცხოვრებას. Აი ნახეთ როგორი რჩევა აქვთ აროს თქვენთვის. Აი მამაკასთან დაკავშირებით. Მამაკასთან დაკავშირებით უფრო იყოთ სიყვარულით, პოზიტიურად განწყობილი. Ნუ იქნებით აი რაღაცნაირად ცივი და ნუ იქნებით ჩასაფრებული იმაზე, რომ აი მან ეს მითხრა და მე მოდი ამას დავახვედრებ. Ან და იმას ეს თვისება აქვს და ჩემთვის მიუღებელია. Არავინ არ ვარ სრულყოფილი აბსოლუტურად, ხო? ყველას გვაქვს რაღაცა ნაკლი. Არ თქვენ არ ხართ უნაკლო, ხო? Და ამიტომ არ ჩაუღმავდეთ ძალიან დიპლომატიური მიდგომით თქვენ შეძლებთ ოჯახის შექმნას, დაოჯახებას, შვილიც გეყოლებათ, ოჯახიც გეყოლებათ, ქმარიც გეყოლებათ და ბედნიერი იქნებით. Აი ესეთი იყო სამი კარტის ინფორმაცია. Სხვადასხვა თემებზე, სხვადასხვა საკითხებზე. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა და ბედნიერება. Გამოხატეთ თქვენი მაგლირება, მოიწონეთ ვიდეოს ქვემოთ დააწკაბეთ. Ეს აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577243. გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, კარგად ყოფნას და ღვთის ფარველობას. მომავალ შეხვედრამდე.